მოგესალმებით ღრმად პატივცემულო საზოგადოებო, როგორ ბრძანდებით, რა შვებით. აქ მიხარია ხოლმე ძალიან მოსვლა, მაგრამ შემდეგ გადაცემამდე სულ ომში და დავიდარებაში ვარ, ვიღაცის რაღაცა ერთი პერიოდი აი წამდა რომ ვიღაცას რაღაცას დაუმტკიცებდი, მე არა ვარ არც ოცნებისტი ვარ, არც ნაციონალი ვარ, ნაციონალებს ვაგინებ, ოცნებასაც ძალიან ხანდახან აუგად მოვიხსენიებ და ამ ნაციონალურ მოძრაობაში არასოდეს არ ყოფილვარ და ოცნების გულშემატკივარი ვიყავი თავიდან, თუმცა არ გამიმართლეს, ჩემ რაღაც ლაპარაკებს გამაღიზიანებლად იღებენ თვითონ რაღაც, თავის დამოკიდებულებები აქვს რა, მოკლედ, ჩემ და მინდა. კაცო, კარგად იყვნენ, ხო მოვად, რომ ჭეშმარიტება რაც არის და როგორც არის, ყველა დაინახავს და იცით რა არის, თქვენ გაბოროტებულები რითი ხართ, მე მგონი გაყოფა არ იცით კარგად რა. რაღაცა მაყუც რო შოულობთ, ხალხსაც რო დაურიგოთ, კარგი იქნება. მე ამდენი თავის ტკივილი არ გექნებოდათ, ყველაფერს ვიცავარ და რა გჭირთ ბიჭო, მართლა კუჭები დაგისკდათ და რაღაცა ისე იმას ქონა, არ ვიცი, ეთყობა იცით რომ მაინც 200 მანეთად ვიღაცას იყიდით. მოვიდა აგერა აყურის ძირში არის ყველაფერი რა. არჩევნები ყველა მზადებაშია, ზოგი აპროტესტებს, ზოგი იქით არის, ზოგი აქეთ არის. მაგრამ ვკაიფობ ხოლმე ამ იმაზე რა, ისინი რო არიან რა, კვლევებს რო ატარებენ, კვლევებს. ერთი გორბი მათ შორის ვინ არიან, არ ვიცნობ მე მაგათ, მაგრამ ეთყობათ რომ ძალიან სპეტაკი ადამიანები არიან. ან რაღაცა ის ადრე წყალს როგორ ეძებდნენ, ხო გახსოვთ, ორი ვაზის ტოტი ეკავათ ესე და რომ დადიოდნენ, თან ნახულობდნენ რომ რაღაც როგორ არის და იმის მიხედვით წყალი უპოვნიათ ბევრჯერ რა და ამ გორბს მე მგონი სხვანაირი ჯოხები უკავია რომ ან დაბოლილებს პოულობს ამ იმითი რა, ან დაბოლილ ხალხს, გირჩის პატივისმცემლებს, ან კიდე პოულობს იმათ, ოცნების ხალხს რა. ეხლა ჩავხედე რაღაცას და 2000 კაცის გამოკითხვის შედეგად მინდა რომ პროცენტულობა მოგახსენოთ, ამას გაღიზიანებული და გაბოროტებული თუ ვამბობდე, მე ვიყო უსვინდისო ადამიანი. იმიტომ არა, რომ მე გულშემატკივარი ვარ პატრიოტ ალიანსის, რომელმაც 2.2% მიიღო ამ გამოკითხვის შედეგად. ეხლა სხვებს ჩამოგითვლით, 66 და 4, მე მგონი გუშინ იყო თუ გუშინ წინ იყო. ой, კიდე კვლევა და მაშინ 54%, ეხლა 66, არ ვიცი. ეთყობა რაღაცა აკეთებს რა, ოცნება კიდე რაღაცეებს, რისთვისაც ხალხს ნდობა ემატებათ. მე ეგეთი რამე არ გამიგია. ყოველდღე ქუჩაში ვარ, ყოველდღე მილიონობით ადამიანს ხვდები და გაღიზიანებულები არიან, აღარ იციან როგორ მოიქცნენ ოცნებას გაუწბილა იმენდებით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ნაციონალებს ან ვიღაცას ხმამისცენ რა. პირდაპირ გეუბნებით, გულწრფელად ესეა რა, ჩემო კარგებო. 66% აქვს ბატონ ოცნებას, რომელსაც ეს გორბი თვითონ აგნებს რა, 2000 კაცში დაინახავს ტიპაჟს და მიდის და ოცნება, კონტაქტი მოხდება. აბა ვისაპირებთ ხმა რომ ის უნდა მივიდეს, ოცნება, აი, ოცნება. ლელოს აქვს 10.3%, არ მიგვირს ახლა 10.3%. დიდი ძალისხმევა არის საზოგადოება, რომელიც მაგითია დაკავებული. გირჩს აქვს 9.3%. ეთყობა დაიმსახურეს რა ნდობა ამ ხალხმა ოცნებასთან და ეს გირჩის იმისი გორბის საძებნი აპარატი თავიზეც გადააყენეს პატარაზე. მიკვირს, მართლა მიკვირს. ამას სასაცილოდ არ ვამბობ, მაგრამ ეთყობა გირჩს რაღაცა აქვს ისეთი, რომელიც აი რო უყურებონ ხანდახან რაღაცა რეკლამისთვის რო შეხედეთ, ჩემი დაიკო, ჩვენ ახლა ეს ხალხი კი ბატონო, როგორ არა, ძალიან კარგია თუ ხართ ეგეთი ხალხი, ვინც გირჩს მისცემთ, მაგრამ რა ვიცი, ხო ეს უეჭველი ჩანს რომ ოცნების რჩეული არ მინდა ტალახი მოვაცხო, ისედაც ძალიან პოპულარულები არიან. მაგრამ პატრიოტ ალიანსის 2.2%
ცოტა რა ვიცი გამიკვირდა და საერთოდ ჯამურში არის ყველა ჩაყრილია ერთად ტომარაში და 3.1% არის ეს. იცით ამი დაგითხრათ ჩემო ბატონებო და ქალბატონებო. მეტის ღირსები ხართ რა. გინდა გეწყინოთ და გინდა არ გეწყინოთ. მე არავის გინებას დღეს არ ვაპირებ. საზოგადოდ ყველა ხვდება, აი რა კორკოდ რას იგინები და ვიგინები კი არა, სულ დედის ღიმილს დაგახურებთ თავზე ვინც ღირსები ხარ და ვინც არა ხარ ღირსები რა. მე სხვა რამეს ვამბობ ხა რა, ამჟამად სხვა პრობლემებზე მინდა ვილაპარაკო. საზოგადოება პასუხისმგებელია. კიდევ ერთხელ გაგიმეორებ, თუ არ ვწდები ბიბლიათშია, რომ მიმართაოს ხალხს, რომ ისეთ მეფეს დაგისვავთ, რისი ღირსიც და დამსახურებაც გაქვთო. არ მახსოვს რომელი წმინდა რომ რაღაცა რო თქვა ეს. ზუსტად ის ხალხი იქნება სათავეში, რისი დამსახურებაც გაქვთ. როგორც გინდათ ისე გაიგეთ. თქვენ თუ მოიცა ერთი თუ ძმა ხარ რა, მე წადი, მოდი. ვისიც გწამთ, მიბრძანდით, ხმა მიეცით და პასუხისმგებლობა აიღეთ მომავალ ქართულ ცხოვრებაზე. თქვენ შვილებზე და შვილიშვილებზე. ამაზე მეტი სიმართლე მე ხა ვერც წევლას დავიწყებ და ვერც გინებას ვერ დავიწყებ რა. წევლა არ მეხერხება და გინება უპრიანად არ მიმაჩნია დღევანდელ დღეს. თან ჯარიმები მოდისო მითხრას ხა ბიჭებთან ვიჯექი ტექნიკურ ჯგუფში და კორკოტო ჯარიმები მოდისო უკეო და არ ვიგინები ძმო. როგორ გეკადრება და რა სისულელია, მაგრამ მე უკვე იმ ფრაზეოლოგიით მიცნობე რომ რაღაცას რო ვიტყვი ზუსტად უნდა იცოდეთ იმის იქით რა დგას რა. განა იეჭვიანოთ ზუსტად ისე ვამბობ, მაგრამ სხვა ფრაზეოლოგიაში რა, იურიდიულად რო გამართლებულიყო და მაგრამ ხანდახან ნერვი თუ ამეშალა იმ ჯარიმასაც გადავიხდი მე თქვენი შუბა დავხიე. ზარიმაკ ეთერში მობრძანდით. ალო ბატონო გამარჯობა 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 ჩემო კარგო ალო დიახ გისმენთ ილაპარაკე მე გისმენთ მე გეთანხმები ახალგაზრდა არ ვარ 86 გადაწილებული ვარ დიახ მე აფეთი ყურება ორიანიზმის ბავშვი ვიყავი მაშინ კონდა ხალხი ერთმანეთის სიყვარული და გაგება იმ დროს დატრულობ იმ დროს ამხრის კაცი რა რითი ადამიანს თავი მარტო ბალიშის დასაგებას კი არა აქვს ოდა წინარვაკი მართალი ბრძანდებით მართალი ეს შავის განდა გაარჩია ესაო მეტუგება თქვენი რა ფენიტა თეთრი შავის განდა გაარჩია რა ვიდე ცხოვრება ვეცედის მე შექმნები თქვენ ოქროს ოდა ოქროს ბანკადე მათარიჟნება ისე უმაკულებენ მე ჯერჯერობით მაგაზონე და უპალმა პაკეტა დიდება უპალი სახე დეპოზიტი რაცდა უპალინდა ანა ამბო სამედიძელი იმან მატყულა ბატები იმან მატყულა და ვაინ ხარტო ის მოვადა კიდე მოარტყუდე ის მოარტყუდე დიდი მადლობა ჩემო ბატონო დიდი მადლობა აქ მარტო ის საზოგადოება ვინც აქ რეკავს აი მართლა მინდა რომ რაღაც დედაშვილურად მამაშვილურად ბიჭურად კაცურად გთხოვთ ერთი რამე რა თქვენი ვისაც სიმპათიები გაქვთ ვისაც გჯერათ ამ პატრიოტთა ალიანსის შემოხაზეთ რუიანი და დაუდექით ამ ხალხს გვერდზე დამიჯერეთ ხო შეიძლება მე დღეს დათოს მოწვევა მინდოდა რომ ცოტა ღია თქონოდა ლაპარაკი მაგრამ რუსთავში შეხვედრა აქ და რაღაც ვერ მოახერხა რა მოსვა მაგრამ ერთი რამე მინდა გულწრფელად გითხრათ არ დაიზაროთ რა თქვენ რჩეულებს მიეცით ხმა თქვენ თუ გჯერათ ვისიც გჯერათ რასაკვირველია ზოგი ბოიკოტს აცხადებს ზოგი იმას აკეთებს ზოგი ამას აკეთებს მაგრამ ხო პირველ რიგში მინდა რომ ტელევიზიას გამოუცხადო ეგეთი რამე რა ჩვენ ელექტორატს რომელიც მისმენთ პირველი საკითხი
გემუდარებით კიდევ ერთხელ რომ მე არ გეწყინოთ ჩემგან თუ არ მოსცილდით ტელევიზორს კომუნიკაციის დროს ხმა ან იხშობა ან ეკო ბევრჯერ ტრიალებს და პირდაპირ გამოგხთავთ ხოლმე იმიტომ რომ დავიღალე მეც რა ერთი და იგივეზე ლაპარაკით რა და მეორე შეძლების და გვარად რა როგორც გსურთ ისე ილაპარაკეთ გინების და იმის გარეშე მე თქვენ კი არ უნდა მოგმართოთ ალბათ თქვენ უნდა მომმართოთ გინება უფრო ჩემგან არის ხოლმე მაგრამ მე დღეს ვარ აი მამა აბრამის ბატკანი რა ხო კიდე რა მინდოდა რა არის ცი ამ ქალაქში ბევრი კარგი რამეები ხდება და ბევრი ისეთი რაღაცებიც ხდება რომელიც ჩემი გაზრდის პერიოდში შევიძინე უფროსი თაობიდან პატივისცემა ძმაბიჭობა ჩვენი ძალიან ბევრი ძმაკაცი დავკარგე მე იქ და რაღაცა სულ რაღაცები იმართება ხოლმე რომ მოიხსენოთ გავიხსენოთ კეთილი ხალხი ეს რისთვის მინდა ძმაო ეს არჩევნების და იმისთვის რომ ისეთი ხალხი იყოს და ისეთი ხალხი მოვიდეს ხელისუფლებაში რომელსაც პატივისცემა ექნება თვითონ 10,000 ლარს არ აიღებს და პენსიონერს 20 ლარს რომ მოუმატებს იმას დაამადლებს აი მითხარით რა ამის შემდეგ რა გეკუთვნით მე ცოტა ხან პაუზას გავაკეთებ რაც გეკუთვნით ის საზოგადოებამ გაიფიქრეთ და ზუსტად ეგ არის რა ზუსტად რა ეგ არის მე ხო ვთქვი რომ აღარ შევიგინებ მაგრამ მიხვედრებით ყველას მივახვედრებ რა კაცი რომელიც სათავეში ხარ და ამ ხელა ფულს იღებ ხელფასად 10 თუ 15,000 თუ რა ვიცი რა და მე არც დამითვლია თქვენი ფული და არც დავითვლი მაგრამ შეკაი დედმამიშვილო 20 ლარს რომ უმატებ კაცს და რო გონია რომ მაგარი საქმე და მე ცხვირში რო გინდა ამოადინო თქვენი პენსიონერებო თქვენ ვაფშე გაგაჩნიათ რამე რომ ან ღირსება რაღაცები გამოდი და თქვით რომ ესე არ არის რა ძმაო რა მაგრამ ავიცი ეგრე ყოფილა რეტყობა ეს ყველაფერი არის ჩვენი ბრალი ჩვენ ვართ იმის ღირსი რა მეფეც გვიზის ძმაო დღეს გუშინ რა მეფეც გვეჯდა და იმის ღირსით ვარ და გუშინ წინაც რა მეფეც და მოდი რა ძმურად რა ამ თბილი ადგილების პოვნაზე რო ხართ გადასული ეგრე არ არის რა მაშინ ქემაის ნუღა წყნავი ხარ და ნუღა ჩუმად იყავით რა და ყველა მიხედოს თავის თავს რა ზარი მაქვს ეთერში ალო ბატონო სახელმწიფოებისა გენაცვალეს გამარჯობა ჩემო ქალბატონო ერთი ძალიან მიყურს დღეს მოდის კვლევებზე მოუწმინე შეთავაზებელ კვლევას დიახ ხოდა ძალიან გამიკვირდა რატოს როგორ ემან რა ქვია მიიღეს თქვენჯერში ვაკაჩხა კულები ბორდის კვლევები არ ვიცი მე არ გახდება რაღაცა ძალიან არ არის ცოტა გახდება რა რა ხდება ჩემო ქალბატონო და რა ვიცი რა უსამართლობა ხდება უსამართლობა და დიდი სამართლობა სუხარა მიყარხარ რომელიც შემოუწალო მას და გაიხარეთ ამიტომ მოგიწოდებთ ყველას შეძლების დაგვარად როგორც შეგიძლიათ მიდით და ხმამიეცით 8 ნომერს თუ გჯერათ ამ ხალხის და ხოდა რა მინდა იცით გითხრათ ერთი სათხოვარი მაგდალო იქნება თქვენ მომიწონოთ დიახ გისმენ ჩემო ქალბატონო მე ვარ კოპელი გორიდან გიგატუხებ დიახ ეს ამბავში დიგიტოს ქონა ხოლმე ჩვენ კომბინაცია სამბეულის კომბინაცია დიახ და 40 წელი ვეშამე ერთად 40 წელი ხოდა მოსახანი სოლეკა მე მოსამსახურები გავიცე ტექნიკუმი მაგდამთავრებული უმაღლესი არა მაგდამთავრებული მაშინდელი ტექნიკუმები ჩონდა ახალ მაგდამთავრებული დიახ ხოდა ჩემო ბატონო მე პროგრამირება მოწეს როგორც ამდენი ხნის საკითხი და მედალი და თავისი ვეტერან პროგა ეგენაკი ახლა ჩადებული უჯრედი ხოდა რავით მე არაფერი აგრე მოგვიმატეს 10 ლარი
артиллерии сепаратистները ճոլորը զենքանշարը շարի դա Ամերիկա ուկրաինա ისიც შემնაერացინებდა ჩემდა უფრო კარგად ხომილსა ბეზნერასა ბატონო ხოდა მოგწენ ეხლა მაინც მოგწენ სადასტიერი მესია რმახარად ბინდები და ვერ გავიგე რა არის დიდი მადლობა ქალბატონო დიდი მადლობა ჩართვისთვის და მოგახსენებთ ჩემ აზრს ამის თაობაზე დღეს კანონმდებლობა შემოაქვს და სათავეში მართვის საქართველოს კანონიერებით ვის როგორ უნდა მისცენ ვის როგორ არის ოცნება ამ ოცნებას მას აძლევს უმეტეს აი ბევრი რეკავს აქ მე პატრიოტ ალიანსი მომწონს მიყვარს ისა მე ყველა შეურაცხყოფას ვერ მივაყენებ მაგრამ ძალიან ბევრი მატყუარები ხართ რა ვინც რეკავთ აქ ყველას მე ბოდიშ ვიხდი არის ფიქრობთ რომ რაღაც მაგრამ მე საქმეზე რო დადგება აძლევთ ხო მოდი ძმაო თუ მართლა 2 და 2-ზე მეტი პროცენტი არა აქვს საქართველოში პატრიოტ ალიანს მის ხელმძღვანელობას მის სათავეში მყოფ ადამიანს მის მართლად მაცხოვრებელ ხალხს რომელსაც მართლა გული შესტკივა მე დაუსვით შეკითხვა თუ გადით და მიეცით ხმა 8 ნომერს რატო არ აძლევთ რა ვიცი მართლა 2 და 2-ია თუ რა არ თუ ფოკუსს აკეთებ ფოკუს ვეღარ გააკეთებენ ძალიან თლათ კარგათაც ვერ აქვს საქმე იქ ამერიკა იქიდან იმაშება განა მიხარია დედას ფიცა ვარ არავის გაფუჭება არ მიხარია ამ მაგრამ ბიჭო ეგეთი თავხედები რო ხართ თქვენ თვითონ თქვენით ვერ მიხვდებით რომ უნდა გაიწიოთ რა საზოგადოება უნდა იყოს მრავალმხრივი აქ რა ერთი კაცი არასოდეს არ უნდა იყოს თორე ამ ქართველს ეთყობა მონობის ისა აქ რა რაღაცა მიდრეკილება და ვიღაცის გაფეტიშება რა ავირჩევთ 1800% ვიღაცას და მერე ან ჯოხჩავარტყავთ თავში ან რაღაცას გავაკეთებთ ან გავაგდებთ და ვაგინებთ მკვდას და ცოცხალს რა ეგეთები ვართ ახლა ქართველები და გინდა ესე თქვი ძმაო და გინდა ისე თქვი რა ალეკო თეთრაშვილი მინდა გავიხსენო ჩემი ძმაკაცი ადამიანი რომელიც რაღაცა ძალიან უცბად გარდაიცვალა მაგას ყვებოდი რომ საღამო გაიმართა იმ დღეს ერთად ვიყავით სარალიძის სახელობის დარბაზი არის ბატონმა დავითმა მეგობრობ დავითთან და კაი მამამის სახელობის დარბაზი გახსნა და სულ რაღაცას თბილი შეხვედრებია ხოლმე იქ და ალიკო თეთრაშვილი მოვიგონეთ რა ვიცი ოქრო ბიჭი არის იყო და გარდაიცვალა და ღმერთმა აცხონოს მაგისური და რატო ვამბობ იცით რომ ერთად თან ესე ხო სახიობ სულ ერთად ვიყავით თანამებრძოლი საქართველოს უყვარდა არანორმალურად და თან ისე უყვარდა ხალხს უყოლას რაღაცა ის ჯეროდა და ესეც საქართველოსზე რამდენჯერ ერთად ყოფილვათ რაღაცა ისეთი გულის ტკივილი უთქვია რომ აი გულით დაემართა ისევ ეს ამბავი რა და ერთი თქვენის ნებართვით მინდა რომ ალეკო გავიხსენო ერთი ძველი კლიპით რა და ამითი კიდე ძალიან ბევრი ის ადამიანი გავიხსენო ვისაც საქართველოს უყვარდა და ვერ მოესწრენ დღესდღეობით იმას რასაც ჩემი ქვეყნის კარგად ყოფნა ქვია რა. კარგად ყოფნა 10 კაცის და 15-ის არა. როგორ მეზიზღებით იცი აი დედასფიცაა რა. შურიანი ტიპი არ ვიყავი და ეხა ვატყობ რომ რაღაც აი ეთყობა შურია რა. ჩემ თავს ხო არ მოვატყობ გამოუტყდა. შური კი არა უსამართლობის გრძნობა მაქვს რაღაცა რა. და უსამართლობას ვერ დაუნებდები ვერცროდის ყოველთვის ომში ვიქნები და ყოველთვის ვეცდები რომ თქვენ 10 კაცმა რომელიც ღორებათა ხართ ქცეული ყველაფერი გავაკეთო იმისთვის რომ ეს ფული რომელიც თქვენ არასათანადოდ ბიუჯეტიდან მიიკუთვნე და მიიკარით ხო აი ეს ფული წაგართვა და ჩავდოთ საერთოში რომელსაც ქვია ბიუჯეტი რა იმიტომ რომ ბიუჯეტიდან გაქვთ მოპარული ეხა ბიძინა განრისხდა და დაერია ამ ბიუჯეტის ღორებს არიცოდა აქამდე თუ არიცოდა თავისი ბრალია რატო იმიტომ რომ ვერ არწოდებდნენ სათანადო ან ვერ იყო დაკავებული მაგრამ თუ თვითონ ისინი იპარავდნენ ძმაო მაშინ რაღა უნდა ვთქვა არ ვიცი ეხა აი გაფიცებთ ყველაფერს ოცნებას გეკითხებით ერთ რამეს
ეს რასაც თქვენ აკეთებთ 12 წლის განმავლობაში არავინ არ იცოდით ეს ამბავი და ეხლა მოხოდით მაგის აზრზე რომ თურმე ხაფავს ეს ხალხი ამფუს და მილიონებზე და იმას და ოცმანეთს მოგიმატებ თუ ამათ ეუბნებით ამ პენსიონერებს კაცო მეც პენსიონერი ვარ მაგრამ ღვთისწყალობით იქ ნაცნობი მყავს იქ ის ამყავს იქ რაქნან მარტო ხელა ხალხო რაქნან ხმა მიეცით იმ ხალხს ვისი პასუხისმგებლებიც იქნებით და ვინც თქვენ პირობებს გააუმჯობესებს ეხლა ვიღაცა იქ დამიწყებს მაინც არ ჯერა რა კორკოთ ვინ გა თუ არ ჯერათ აგერ იყავით ბატონო და დაუჯერეთ იმათ ვინც გატყუებთ და გაბოლებთ აქამდე რა ერთი ალიკოს კლიპი ჩამერთეთ ძმებო რა
აი, ჩემო მეგობრებო, ეხა, ჩემი მეგობარი იყო და გავიხსენე ალბათ ძალიან ბევრისთვის საყვარელი ადამიანი, ესე და რა ვინ ცას ვინ გამოვეკერებით, რომ ჩვენივე ცხოვრების წესიდან გამომდინარე ისე უნდა ვიცხოვროთ, რომ ვიღაცა მერე საფლავში არ ჩამოგვაფურთხოს და არ გითხრას, რომ თუ შენი დედავატირე როგორ გიცხოვრია და როგორ არ გიცხოვრიო. ამისთვის ძალიან ბევრზე ჯوار ხონმე შანსი. მარტო არჩევნები კი არ არის, ცხოვრებაა, ეს არის მილიონი რაღაცა არის რა. ოცნებას ერთპიროვნული ლიდერი შეიძლება ყოფილიყო, რომ აი არაფერი არ ედგა წინ აბსოლუტურად და აი მოგვატყუილეს და გული დამწყდა რომ მოგვატყუილეს, მეც არაფერს არ ვიტყვი. ზარი მაქვს ეთერში მოგბრძანდით. გამარჯობათ. გამარჯობათ. იცით არ ვიცი, აი საიდან დავიწყე. მე ვარ თქვენი მომხრე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შეუძლებელი. დიახ. აი არდე დაგეთ მეორე ტელეფონი, რაღაც სხვა ნომერი. ნუ ხახმა დარეკო. რამდენი დღე წვალე. არ გამომდის არაფერი. აი ხა არ ვიცი როგორ მოგწიფენთ. იმიტომ რომ მე ვარ ეთერში ქალბატონო და მოხვთით რა. შეიძლება. მეორე ფერო პარლამენტში არ შეგძანდი. ძალიან გული დამწდა და გამიწვიდა, აი გული აი ძალიან დამწდა. და თუ ფიქრობდი ეს რა შეცდომა დაუშვა. კიდე კარგი თქვენ თვითონ აღიარეთ. ეს შეცდომა. ასე იყო. მესამე თქვენ რომ მიძახით აი ასე არავინ არ გვაძლევს ხმასო და ესე თქვენ არ ჩანხართ. გამიგეთ. თქვენი აი სხვა პარტიები რომელიც კლასი არის მერე შეისნა. სულ ტელევიზორში არიან, სულ საიტებზე არიან. სულ რაღაცა თქვენ ეხლა თქვენი მაყურებელი მარტო აი იქ არის თქვენი ობიექტივი. ერთი ქალბატონო ძალიან გთხოვთ ერთი წუთით. გეხვეწებით ერთი წუთით მომისმინეთ, არ გაბრძანდეთ ეთერიდან მე გეტყვით რამოდენიმე საკითხს, რატომ არა ვარ ჩვენ სხვა ტელევიზიებში და რატომ არიან ის ხალხი ტელევიზიებში მე გეტყვით მაგასაც. ყველაფერი არის ფინანსურად გამართული და ფინანსებიდან გამომდინარე ტელევიზიები რომელიც არის ოპოზიციისთვის განკუთვნილი და არის რომელშიც ოპოზიცია უამრავ ფულს ხარჯავს რომ თვითონ წარმოარჩინოს თავისი სიმართლე და არის სამთავრობო არხები რომელშიც ის ხალხი ძურება რომელიც სახელმწიფოს აწყობს თვითონ და ჩვენ არ ვაწყობთ სახელმწიფოს ჩვენ სიმართლეს ვეუბნებით ჩვენ გასაჭირს ვეუბნებით ხალხის გასაჭირს ვეუბნებით და ვინ გამოგიყვანს ტელევიზორში ან ფულს თან ვინ მიგაკარებს აი გაიცი რაღაცა აი რა მოვიფი აი ჩემო ძვირფასო ადამიანო თქვენ აი კარგით გეკითხებით თქვენი აი გითხარით აი რეალურად რა შეიძლება გავაკეთოთ რომ საზოგადოებას უთხრათ არ მიგვიშვეს არსად არც გვიშვებენ და ესე იგი ჩვენ რა გამოდის რომ აი ხა 2% რო დაუწერეს პატრიოტ ალიანს რა გააკეთოს გაუბრაზდეს ოცნებას და იმის ნაციონალების მხარეს გადავიდეს იცით როგორ არის ეხლა მომისმინეთ ბრძანეთ ალბათ მოსახლეობის 1 ან 2% პატრიოტ ალიანს იმას ობიექტივს ბევრი არ უყურებს დაამიჯერეთ მერწმუნე კი ბატონო მესმის მაგრამ სხვა ტელევიზიაში ხო უნდა გაგიშვან რომ საზოგადოებას უთხრა შენი სიმართლე დასაგები არ გიშვებენ რაღაცა სხვა გზა უნდა მოიძებნეს მაგალითად ოპოზიციას ჯანსაღი ოპოზიცია მე მწამს ისეთი რომ გამოვიდეს ოპოზიცია მაგალითად ფარშები რომ არის პროდუქტებზე და წამლებზე მომატებული რაღაცა სასწაულად ეს აი გამოვიდეს ხალხი და ყველა გამოყვება პირველ რიგში სულ ყველა გამოყვება ამას ამ აქციას დაარქმევ იმის ფაშების აი ეს თქვენ არა ისა რომ გადადექი
ეს რა ოპოზიცია გადაგექი და ისა რომ დადიან აქ ტელევიზიიდან ყოველ საღამოს 9 საათზე ვირის ის ხალი მოდის აი ქალბატონო ერთ რამეს გეტყვით ეხა მაპატიეთ მაგრამ თქვენ არ ვიცი ხმას ალბათ თუ ესე გულშემატკივარი ხართ პატრიოტთა ალიანს აძლევთ მაგრამ ერთ რამეს გეტყვით არ დაიზარო საზოგადოებამ და შანსი მისცეს პატრიოტთა ალიანს რომ რაღაცა რაოდენობით ხალხი შევიდეს დღე ამ არჩევნებში რა დასაგებია მაგინდა მეც მაგრამ ეს როგორ უნდა გაკეთდეს ისი რაღაცა აქცია მოაწყოთ დაარფით სახელი არის ხახშების მომატებაზე ეს მithქვეს არა რომ პოლიტიკური და რავი თავრობას უნდა მომხდაროს ფასები რეგულირება გააკეთოს რითი თავრობა რეგულაციები მაგაცმა უნდა გააკეთოს სასწაულია პანდორი როსმილარი ზაფხულში და ატარი ვალარი მაგირა იმ ზაფხულში ბალი ვიკითხე რა ღირს მეთქი და 22 ლარი აი მაგის აქცია ეს თავრობის ბრალია ყველაფერი რეგულაციები უნდა დააწესოს თავრობამ მართალი ბრძანდები მაგისი აქცია უნდა მოაწყოს და ყველა გამოყვება ყველა გაჯუჯებს გაგიცნოს იცით რა არ ჩანდა მართალი ბრძანდებით აბსოლუტურად ვიღებ მაგ შენიშვნას იმიტომ რომ ფიქრობ დარეთვა მინდა და ლის დაგიკავშირდი აი ნახეთ მაგაშია ჩვენი უბედურებაც ერთი რომ ჩვენ 9 ტალღიანი ტელეფონი გვეთქვა რომელიც გადაიწვა და არ არის საშუალება რომ ახალი შევიძინოთ რა ეხა კი არ ტირი ვარ მაგრამ მე ფაქტების წინაშე ვდგევარ და იმიტომ რა ფული აქ ატკაც და აქ ოცნების ხალხს რა ეგერ იმის ბიძაშვილის ცოლი დაიჭირეს თუ ამის ბიძაშვილის ქმარი დაიჭირეს ის არც დაუჭერიათ უბრალოდ ამხილეს და ეგ არის რა მაგრამ გულდასაწყვეტია ცამდე მართალი ბრძანდებით ქალბატონო რომ ჩვენ რესურსი არა გვაქვს რომ სადღაცას გამოვიდეთ და დავაფიქსიროთ ის რაც არის და ვინც ერთ გული მაყურებელია ისინი კი დაგვჩნენ ჩვენ ყველანი და ესენი გიждდებიან კიდე კაი ეს TikTok-ი არსებობს და ხანდახან ჩემი გინებაც დაიდება ხოლმე და უფრო საზოგადოება მოდის აზზე რომ რა და რანაირად არის და როგორ არის რა ერთ-ერთი წამგებიანი რასაც გამოვიდა ოცნება იყო ერთ-ერთი კი არა ყველაზე წამგებიანი ამ საზოგადოებისთვის პირველ რიგში ის რომ კოჰაბიტაცია გამოაცხადა მე აგერ უფროსი მეგობარი ყავს რა ანზორმანწყაო და მეუნება კორკოდ მე ვერ ვიტყვიო ხა იმ გვარებსაც და იმასაც მაგრამ გეტყვიო რა ომი რო დაიწყო რუსეთთან 2008 წელშიო მაშინ ხო რეზერვისტები გააგზავნეს და შვილი წავიდაო ჩემიო და სულ მინდოდაო მეკითხაო რომ რა რაღაცაო და იმ პერიოდში ვინც მუშაობდაო გამგებლის მოადგილეთო იმ ადამიანთანო ცოტა ისეთი ლაპარაკი მქონდაო რომ ბიჭო ამ რეზერვისტებს რო აგზავნით დასახოცად აგზავნით აზი არ არიან არაფრისო და ცოტა ისე კამათით და იმით დავცილდითო რა ეგერ გავიხედეთ დღეს და ერთ-ერთ ქალაქის მერის მოადგილი არისო რა და მაგას მიყავს ყველაფერიო ერთი ძმობას გაფიცებთ რა პოხონდრია გჭირ თუ არა შეუცვლელი კადრები არიან ნაციონალური მოძრაობიდან რო ესე იგი რა დასკვნა ზუსტად იგივე რამეს აწვევით რა ბატონო ბიძინა ისიც კარგად მახსოვს თქვენ რომ ამ ნაციონალურ მოძრაობას გვერდზე როგორ ედექით ყველანაირად ფულით იმით ეთყობა აზრი ერთი და იგივე გაქვს უბრალოდ პიროვნულად გაგაბრაზეს რაღაცა და ეხა შექმენით ნაციონალური მოძრაობა 2 აბა როგორ 12 წლის განმავლობაში კაციშვილი არ დაგიჟჯია და ეხა რო გაიმართა თეატრულუკიანის რა ქვია სასამართლო ეხლა აღმოჩნდა თურმე დამნაშავეები და ომი ვინ დაიწყო აი ეგ არის მთელი უბედურება აღარ ჯერათ თქვენი არც ძიბათი დაყრილი საკენკის და არც არაფერი ეგ არის ძალიან ცუდი და ცუდი რატოა იცით იგი წავა და სხვა მოვა ტურფასა საბაღანაროს ეგრე არ იქნება თქვენ თუ დაძირეთ ოცნება და ის საზოგადოება არ გამოვიდა და არ გენდოთ თქვენ შეიძლება თქვენ მაგივრად ისეთი ვიღაცები მოვიდნენ რომლებიც ის და ისე ვის მოუწევს ომი თქვენ აგერ დაქოქავთ თვითმფრინავები და წახვალ ძმაო სადაც ხელგეწიფებათ იქ ფული თქვენ არა გაქვთ თუ რა და მოგვიწევს საქართველოში ვინც ცხოვრობთ ისევ ხალხზე გადაიაროს ყველაფერმა ამიტომ ხალხო გეუბნებით ხმამიეცით ისეთ პარტიებს
ვისი პასუხისმგებლებიც იქნებით თქვენ რა. ხო არ გეუნებით ვინმეს მიეცით ხმა ან არ მისცეთ. ზარი მაქვს ეთერში მობრძანდით. თითქოს მადლობა. გამარჯობათ ქალბატონო. ისიც რა, რასაც ახლა მივიტყვი, თუ შეიძლება მომისმინეთ. კი ბატონო, სიამოვნები. ჩემი პირადი შეხედულება და აზრი რაც ჩამომეყენდა ამ წლების განმავლობაში. სიამოვნებით, გისმენთ. დიდი შეცდომა იყო საბჭოთა კავშირის დანგრევა. ჯერ მომისმინეთ. ყველაზე კარგად 15 რესპუბლიკაში ცხოვრობდა საქართველო. შეძლებულად დიდრევის იყვნენ და საშუალო მაცხოვრებლები. ქრთამის იყო და კორუფცია. მაგრამ იყო სამსახურები, ქარხნები, ფაბრიკები მუშაობდნენ, ხელფასები ჰქონდათ ხალხს და არავის არ გამოყენდა ბანკიდან სეცხი. მაშინ შეიქმნა ყველაფერი პოეზიაში, პროზაში, თეატრში, კინოში, მუსიკაში. მაშინ როდიკოსტორმამ დაიღო შექსპირის ტრაგედია ლონდონში და გააკეთა ინგლისელები. ბატონ პატრიციო ჩვენ სასიგადურო პოეტ გალაქტიოს ყრემის სასახლეში გადაუხადეს იუბილე. ჩვენ არავინ არ გთხოვდა რუსული სროდის გარეშე სამსახურში არ მიგიღებდო. ეხლა ინგლისური თუ არ იცი სამსახურში არ მიგიღებ. სწორი არ იყო, როცა ჩაკეტილი იყო საზღვრები. ჩვენ ვიცოდით ევროპაში ესქესიანების ქორწინება არაფერი არ ვიცოდით, ხო? იქიდან შემოვიდა ეს გარყვნილება, იქიდან შემოვიდა ეს ავადმყოფობა და ვირუსები და კოვიდები და თასუფლება. მე ძალიან მიყვარდა ბატონის ზიადი და ვინ გააგდო აქედან? ჩვენება, ქართველობა, ქვანახებს ელოდნენ თავრობის დასახლებას. საწყალი ფეხად დასიებული ბუნკერში იჯდა და მოკლეს. მაგრამ ისიც რა, ჩვენ გენეტიკაში გვაქვს ეს. ჩვენ არ ვართ ღირსები, თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისა. აი სწორედ იმ 99 წლის 9 აპრილის გამოძახილია, რომ ეხლა ომია რუსეთში და უკრაინაში. გაიღვიძეს ნაცისტებმა, ჰიტლერის წიწილებმა, რასაც ევროპა მხარს უჭერს და თუ მოხდა მესამე მსოფლიო ომი, რა მოხდება? სოდოები არავინ ახალგაზრდები და ბავშვები? ჩვენ სასტიკი სასჯელი გვაქვს უფლისაგან, ყველა დავიჯებით. მადლობა. დიდი მადლობა თქვენ ქალბატონო, ჩამოყალიბებულად ბრძანა ქალბატონმა. ბევრი რაღაცეები ხა იცით რა არის? რაღაცა ფონს ქმნიან რაღაცისას, რომლითაც გონიათ რომ მე პატარა ბავშვებს აატაცებინებენ ამ თემას კიდევ ერთხელ ვამბობ რა. ბატონ ბიძინას იმიტომ ვახსენებ რომ ოცნება ბატონი ბიძინა არის რა ფაქტიურად რა. დაუპირისპირდა ის საზოგადოებას რომელიც მართალი ბავშვები არიან. იმ ბავშვების გარდა რომელთანაც მე ძალიან დიდი სიხარული არ მექნება რომ მქონდეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ცოტა გადაბრუნებულად აქვთ რა. თემაც, რაღაცა დამოკიდებულებებიც, ერთსქესიანთა რაღაცები, ნუ აი ამას რძენია ჩემთვის, მაგრამ მე ამასინათ უყურებდი, ბიჭები არიან გამართულად, სხლავე ყველა. თქვენი და შეცდომა შვილებო იმაში იყო, რომ თავიდანვე ამ პოლიტიკურ პარტიებთან ჰქონდათ რაღაცა ურთიერთობა და ყველანაირად ცდილობდა რომ ოცნებას ერთად აეზილეთ ყველანი რა ესენი რა. თქვენ მაგის რესურსიც გაქვთ, ჭკუაც ყოფნით და ყველაფერიც რა. მაგრამ ერთი რამე მინდა სტრატეგიაშიც გაითვალისწინოთ. თქვენ უყვირი ხართ, ნუ აი ამათ ნუ უგდებთ ყურს, რომ რუსეთი ვინც არის და რაც არის რამხელა გველეშაპია ზუსტად ვიცი, მაგრამ ესენ უყვირი ხართ თორე. აგერ უკან მეორე გველეშაპი ყავს მოო თურქეთი. შენ ხო არ გონია რუსეთის დაცილების მომენტიდან ეს დადგება და ყურებას დაგიწყებს ესა. გველეშაპი გადაყლაპავს. ლავირება, საჭირო, ლავირება და მე ის ჩამოვლენ, ხო რა ქვია? ფრანგი ისინი მშვიდობის მოყვარენი და ისინი ან ინგლისელები ინგლისს რამდენჯერაც შანსი ქონდა იმდენჯერ გაყიდა საქართველო რა და გააკეთა ყველაზე დიდი ის იმაზე თურქეთზე. ზარი მაქვს ეთერში და გავაგრძელოთ მე ეს ლაპარაკი.
გამარჯობა ბატონო გია, გამარჯობა. გამარჯობა ჩემო კარგო, გამარჯობა. მე მაინტერესებს ესეთი რაღაცა. არ აპირებ თქვენი პარტია ან ზოგადად ის ხალხი ვინც გაგვიცნობდა იმედი ბატონების ძინათ რომ შევქნათ პლატფორმა და ეს ვინც არიან პორტირებული ნაცები დაწყებული აგერ ლუკა ზადამიათი მოგეხსენებათ და დაწყებული დამთავრებული 2012-დან ვინც იყო აუღრიცხოთ ყველა რა ვიცი ელემენტარული რომ ვიცოდეთ რომ შემდეგი მთავრობა როდესაც იქნება რა ვიცი ისევ არ მოახდინო პორტირება და ისევ არ მოახდინონ ეს კამელეონის ცვლილება ავიც თუ ქონიათ ეგეთი იდეა სიტყვაზე როგორც თქვენ როგორ არა შემოგევლე მქონია კი არა ჩემი აი ერთი ოცნება არის რომ რაღაცა მქონდეს რაღაც პატარა რესურსი საიმისოთ რომ დავიწყოთ თუნდა 10 მაკაცმა მე 10 კაცზე კი არა 100 კაცი რო უეჭველი მოვა და 1000 კაციც რო მოვა უეჭველი აი პირდაპირ ვამბობ და არ ვსტრაბახობ იმდენი ბიჭი ვიცი იმდენი აი ხურვალე ჯიგარი რო აქვს და ქართველი როა და არ უნდა ძმაო ეს ამათ იმ ზონდერობაში ან ერთის ან მეორეში მონაწილეობის მიღება ბიჭები არიან ოჯახი შვილები არიან ქართველები არიან რა და არ ეშლებათ არაფერი რა აგერ ძმაო თუ კარგად მოიქეცი და მე რაღაცა რესურსი გაქვს შეგიძლია პირდაპირ საკრებულოში შეხვიდე თუნდაც ოცნების სახელი და მართლა არ აღწვენიათ მაინც არ ვიცი რა შუბლის ზარღვი თუ გაიწყვიტე აი ისი შეხვდება და არა და რა გული მტკივა რა მართლა გული მტკივა რომ რას ველო რას შენ კიდე გჯერ ას ღაპრების რომ ბაბაიაგას ამბავის არ იყოს კაცო არ ვიცი მართლა გული მტკივა რა ავიცი მე ვიცი ბევრი ხალხი ვინც ფინანსურადაც ხარ დაუჭერს ამ პროექტს მათ შორის მე პირდაპირ ნახე შემოგევლე რაშია საქმე ეგ ხალხიც ეხა ჩირკში ზიან და რომ ნახავენ საბოლოოდ როგორ დადგება იცით რა არის გარდაუვალი მგონია განა იმიტომ რომ მე წინასწარ მეტყველი ვარ ვანგა ან მაგარი პოლიტიკური გამთვლელი მაგრამ სიტუაციურად რაღაცას ხო გძნობა რა გარდაუვალი მგონია რომ მოვავალი საპარლამენტო არჩევნები ძალიან მოკლე ხანში არ დაინიშნო ამ ყველაფრის შემდეგ ეს პროტესტის ძალიან დიდი ნაწილი მოიცვა ამ ყველაფერმა იმის გარდა რომ ვიღაცა ისეთი ტიპი აპროტესტებს ვისაც მე პატივს არ ავცე მაგალითად ნაციონალური მოძრაობის ხალხს მაგათ რაპროს საპროტესტო ჯერ ბოდიში აქვს მოსახდელი ქართველ ხალხთან და მერე დანარჩენები ერთ პლატფორმად გონიათ უყველა და მაგითი აგიჟებს ოცნება ნახე ისინი ნაციონალები არიან ესენი რაღაცა სახელი რატო არავითარ შემთხვევაში ხვალე რომ სიტყვაზე მოუწიოს პროტესტის თქმა იგივე პატრიოტთა ალიანს იგივე სხვავინმეს ერთი პროტესტი რო გამოთქვას ასმაკაცმა იმის წინააღმდეგ რასაც ქვია ოცნება ეგ რო გამოთქვას ეგ როგორ არის გამაგებინეთ რა ნაციონალი ვიქნები მე აი ეგ არის მაღაზე დგას მაღაზია გამაგრებული მაგრამ ერთი რო გამოეცლებათ ეგ ყველაფერი ყველას რო ერთად დაინახავენ მე შეიძლება ძალ პირდაპირ თქვა რომ მე ნაციონალური მოძრაობა არ მომწონს ვერც დაუჯერებ მაგრამ იდეაში იგივე მწამს რომ არ შეიძლება მარტო ოცნება რო იყოს რა ხელისუფლებაში რა აი მაგის თქმა შემიძლია რა და ვინც დამაბრალებს რომ ნაციონალიაო მოდი ჩემნაირად იცხოვროს იმა ნაციონალების წინააღმდეგ მე რაც გამიკეთებია და მე ამ აიტალიკოს ენა რა და იმ ენას ამოვახევ ერთიოს ამოვახევ მათი შუბა დავხიე ბატონო გია ვინც თქვენ მე დაგაბრალებს ასპარაკობ შენ გენაცვალე ძმაო და ღმერთ აი ერთ რამეს მერწმუნესო ღმერთის წინაშე ვამბობ მე არ გავჩერდები და არ გაჩერდები რას ნიშნავს არ მომწონს ბიჭო ესე ცხოვრება ჩემი ქვეყანა რო ესე ცხოვრობს არ მომწონს რომ შვილები ესე არიან არ მომწონს რომ ესია არ მინდა რომ ის ადამიანი ვინც თავი გაწირა ის იყოს მეორე ხარისხოვნებში და თვითონ ეს გაუმაძღარის შვილები ესენი ფულს თქლიფავდნენ ხელფასები ხომ აღლები აქვს ყველა ტენდერი ხომ მაგათი არის ამათმა რაქნან ამ ხალხმა და ოცმანეს მოუმატებენ და ვაშა და ტაშუკროს აი
ყრილობა რითი გასხო ამ ოცნების შეკრება და ყრილობა ზუსტად ჩართერთ ერთი ბრეჟნევს რო ტაში უკრავდნენ ზუსტად ისეთი რამე ხდება ეხლაც და მაგრა გული მტკივა არ მინდოდა მე ეგეთი არა რა ოცნება მინდოდა რაღაცა ოქროს ჯიგრები რაღაცა ხალხზე მზრუნავი ხალხი არა აი წეს ცხოვრება და გაიდეს კუდი ხავარზე ყველა იმენ გასულებულია ბატონოგია და ამბოვი ხალხია ჩვენს მადლობ ჩემ შემოგევლეთ დიდი მადლობა მე გასულებული და ამიტომ ველოდებით ინიციატივას თქვენგან ისევ და თქვენერი ყველაფერს ფიცავარ ღმერთის წინ ვამბობ ამ ამბავს რომ უფალო დიდება შესახეს და იმის საშუალება მოგვეცეს სულ ყველას რომ აი ერთი აზრის პატრიოტი ვისაც მაინც და მაინც პარლამენტარობა არ უნდა და ვისაც მაინც და მაინც ის არ უნდა პრეზიდიუმში ჯდომა და ვისაც ის არ უნდა და ვისაც არ ეპოტინება რაღაცეებს და ჩვეულებრივი საქართველოში უნდა იმ პლატფორმის გაკეთება რომელიც საქართველოს მოემსახურება მარტო და არა პირად კუჭებს და ჯიბეებს რა დიდი მადლობა ჩემო კარგო ჩართვისთვის მეც გემშვიდობებით კეთილ განწყობას გისურვებთ სიმართლეს და კიდევ ერთხელ გთხოვთ ერთ რამეს მე იმას არ ვთხოვთ რომ 8 ნომერის შემოხაზა პასუხისმგებლები გახდით და იტვირთეთ ის გზნობა ვისაც ხმას მისცემთ პასუხისმგებლობა აიღეთ თქვენ თავზე მეტი არაფერი ვისაც მე როგორც გნებავთ ისე გააკეთეთ ეხლა ერთი გემრიელი ჩემი მამუკა ცხონებული ჩარკვიანის გემრიელი სიმღერით მინდა დაგემშვიდობო და იმედი ნუ მოგეშალოთ მამა ზეციერმა რა დღეს შიშის არა დღეს რწმენის დროა დღეს სიყვარულით უთუოდ მოვალთ დღეს საქართველოს სჭირდება მოვა ჩვენ მოვალთ უთუოდ მოვალთ გავაზაფხულებთ რაც იქცა თოვლა შევცვლით ქვეყანას და ისე მოვალთ და ისე რადგან თავარი მამული არის რადგან დღეს უჭირს სამშობლოს ჩვენსა ვით კაცი ხუთზე გამოდით ერთად პური მიუგდო სამშობლოს ყნესა გავაზაფხულეთ რაც იქცა თოვლა შევცვლით ქვეყანას და ისე მოვალთ და ისე მოვალთ და ისე ბრძოლით დაღლილი ჩვენი ქვეყანა იბრძვის და საბამიდან ამ ბრძოლებში და ამ იმედებში წლები გავიდა ვადიდებ წარსულს და შევქმნით ახალ უფრო ბედნიერს და უფრო მაღალს დღეს საქართველოს სჭირდება მოვალ დღეს ერთად ერთობით მოვალ
გაზაფხულე რაც იცათოლა შემცვლი ქვეყანას და ისე მოვა და ისე მოვა და ისე მოვა გაზაფხულე რაც იცათოლა შემცვლი ქვეყანას და ისე მოვა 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 დღეს შიშის არა დღეს რწმენის დროა